Predikatori. WebGuardian.top10.com pop rock ჯგუფის Coldplay საუკეთესო სიმღერების 10-ს გთავაზობთ. მეხუთე ადგილზე აღნიშნულ ნუსხაში სიმღერა Paradise გვხვდება. ეს არის მეოთხე სინგლი ჯგუფის მეხუთე სტუდიური ალბომიდან. სიმღერის პრემიერა BBC Radio 1-ის ეთერში 2011 წლის 12 სექტემბერს შედგა. მეოთხე ადგილზე სიმღერა Yellow გავიდა. ის ჯგუფის სადებიუტო ალბომში Parachutes გვხვდება. სიმღერა ლივერპულში ჩაიწერა. Yellow სინგლის სახით 2000 წლის 26 ივნის გამოვიდა და დღემდე საკმაოდ პოპულარულია. მესამე ადგილი 2002 წელს 4 ნოემბერს გამოსულ სიმღერას The Scientist ერგო. ის Coldplay-ის მეორე სტუდიურ ალბომში A Rush of Blood to the Head მეოთხე ტრეკად გვხვდება. სიმღერა უამრავ მუსიკოსმა გადაამღერა, მათ შორის ნატაშა ბედინგფელდმა, ეამონმა და ევრილ ლევინმა. Fix You ეს მეორე ადგილის მფლობელი სიმღერა, ის ჯგუფის 4-ვე წევრმა დაწერა. 2005 წლის 5 სექტემბერს კი სინგლის სახით გამოსცეს. შემდეგ კი შეტანილი იქნა Coldplay-ის რიგით მეოთხე სტუდიურ ალბომში. და ბოლოს ვებგვერდი thetop10s.com თვლის, რომ Coldplay-ის საუკეთესო სიმღერა Viva La Vida. ის წარმოადგენს სინგლს ალბომიდან Viva La Vida or Death and All His Friends. სიმღერაზე გადაღებული ვიდეოკლიპი 2008 წლის 1 აგვისტოს ჯგუფის ოფიციალურ ვებგვერდზე დაიდო. Viva La Vida ავსტრიის პოპ ჩარტში 4 კვირის განმავლობაში პირველ ადგილს იკავებდა. კომუნიკატორი.